მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი წრიული ტარო და შეიძლება მოვიშველიო სხვა დასტაც. Და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე, რა გელოდებათ უახლოვეს 7 დღეში. Რა გელოდებათ უახლოვეს 7 დღეში. Ნახოთ, რა მოდის თქვენკენ უახლოვეს 7 დღეში. Რასაც გეგმავთ, რასაც ელოდებით თუ არ ელოდებით. Ნახოთ, აბა რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. Რა მოდის თქვენკენ უახლოვეს 7 დღეში. Და შეიძლება დაგვჭირდეს აი ეს კარტიც, 78 კარის ტარო. აი ესე გავამზადოთ. დავიწყოთ. Ესე იგი, რა გელოდებათ უახლოვეს 7 დღეში? Ნახოთ. Ამ თემაზე სხვა ვიდეოც გვაქვს ჩაწერილი, მაგრამ იქ სხვა ინფორმაცია იყო. Ერთი და იგივე დასათაურებით ვიდეოები არნიშნავს, რომ ერთი და იგივე ინფორმაცია იქნება. თქვენ ხომ ხვდებით. სხვადასხვა არკანები ამოდის, სხვადასხვა ინფორმაციები მოდის ტაროდან. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Და მე დავამატებდი, რომ დამშვიდებულიც, იმიტომ რომ როცა შეიარაღებულია ადამიანი, ის დამშვიდებულიც არის, უფრო იმედიანად გრძნობს თავს. Კარგით, დავიწყოთ. უახლოესი 7 დღის პროგნოზი. Რა გელოდებათ უახლოეს 7 დღეში? Ნახოთ აბა. Რა მოდის თქვენკენ? წყალქვეშა დინებები, რაც ჩანს, თითქოს რაღაცა ისეთი სიტუაცია მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც აქამდე განერვიულებდათ და როიტყვენ ერთი სული გაქვთ, როდის დასრულდება, როდის დამთავრდება. Შეიძლება ეს ეხებოდეს კონკრეტულ პიროვნებას, როდის გავა ჩემი ცხოვრებიდან, ან და შეიძლება ეხებოდეს რაღაცა სიტუაციას, როდის დამთავრდება ეს სიტუაცია. Შეიძლება ეხებოდეს რაღაც ავადმყოფობას და ნატრობდეთ, როდის გამოვჯამრთელდები და ასე შემდეგ. Ვნახოთ აბა გამოსავალი და შევეკითხოთ, აი ხა უკვე დაგვჭირდება აი ეს ტარო, 78 კარის ტარო. გამოსავალი რა გამოსავალს გთავაზობთ ტარო? Ნახოთ აბა აი ამ სიტუაციაში, როცა თქვენ ნატრობთ, როდის დამთავრდება, როდის აბა ვნახოთ გამოსავალი. Გამოსავალი ჩანს ძალიან კარგი და ძალიან მშვიდობიანი. ათიანის თასები ამოვიდა, გამარჯვება ნებისმიერ პრობლემაზე, რაც უახლოვეს 7 დღეში შეიძლება გამოჩნდეს, შემოკარგებო. ათიანის მონეტები ჩანს. Ара უკაცრავად, ეს არის ახალი დასტა და ჯერ კიდევ შესწავლაში ვარ აი ამ დასტის. ეს არის ათიანის თასები. Монетები არა, ათიანის თასები. ნახეთ როგორი კმაყოფილება ჩანს. აი ოჯახის შექმნის ბედნიერებას გავს თითქოს. არ არის გამორიცხული რომ ოჯახით შექმნათ. არ არის გამორიცხული. შეიძლება ოჯახის შექმნასთან იყოს დაკავშირებული, შეიძლება დიდ კარიერულ წარმატებასთან იყოს დაკავშირებული, მოგლეთ ყველანაირ დიდ სიხარულთან. რა სიხარულმაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი ბედნიერება. შემდეგ ვნახოთ ახლა. Уахловес 7 დღეში კიდევ როგორ ხედავს 7 დღეს, უახლოვეს 7 დღეს კიდევ როგორ ხედავს ტარო, წრიული ტარო. Ნახეთ როგორ ჩეხავ ამ დასტას, ეს არის წრიული ტარო. იჩეხება ასე. ნახეთ და ასეც. იმიტომ რომ პოზიციებს აქვს მნიშვნელობა. მარჯვნივ თუ არის გადახრილი ერთი ინფორმაცია, მარცხნივ თუ არის გადახრილი მეორე ინფორმაცია და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ახლა. Уахлоეს 7 დღეში კიდევ რას ხედავს? Რა მოდის თქვენკენ? აბა ვნახოთ. Რა მოდის თქვენკენ? ეხლა თქვენ გაქვთ ისეთი პერიოდი, როცა ფინანსები ცოტა არ იყოს, შეფერხებით შემოდის, ხო ესეა?
შეფერხებით არის ფინანსები თქვენ ცხოვრებაში. Აი ამაზე ხართ აღელვებული, აი ამაზე ხართ დაფიქრებული და გეღალატათ ვინ ვიღაცამ გეღალატათ ფინანსებთან დაკავშირებით. Თქვენ რო ქონდათ მისი იმედი, აი რო იტყვიან, მან უფრო თავისი ინტერესები დააყენა წინა პლანზე. Აი რაღაცა ესე, ასე ვთქვათ, დაარღვია, შეთანხმება დაარღვია, აი თქვენთან დაარღვია შეთანხმება. ეს ეხება უფრო სამუშაოს, ეს ეხება უფრო სამსახურს ფინანსებთან დაკავშირებით და თქვენ სხვადასხვაგვარ სერიოზულად დაზარალდით. მინდა გითხრათ, ეხლა აი აქედან გამოსავალი, აბა ვნახოთ. გამოსავალი ამ სიტუაციიდან, როცა ფინანსური შემოსავალი ცოტა არ იყოს შეჩერებულია კონკრეტული პიროვნების, ასე ვთქვათ, არაერთგულად მოქცევისთვის, ერთგულად არ მოგექცათ, ხო? რაღაც ეს ორგული, ასე ვთქვათ, ორგულად მოქცევისთვის. თქვენ დაზარალდით. ვნახოთ ახლა გამოსავალი, ამ სიტუაციიდან გამოსავალი როგორია. ესე იგი, უახლოვეს 7 დღეში პირველი არკანი ხომ ამოვიდა, 10-იანის თასები. ესეც ამოვიდა, რაღაც უსწრაფესად მოდის თქვენკენ დიდი სიხარული. Ეხლა თუ ხართ ასე და უშოთ სიტუაციაში, რომელიც თქვენ არ გაგმაყოფილებთ და პირიქით განერვიულებთ კიდევაც, ყველაფერი შეიცვლება, წარმოიდგინეთ, ყველაფერი შეიცვლება და წაღმა დადგება ყველაფერი და თქვენკენ მოდის დიდი სიხარული, დიდი წარმატება და უფრო გაორმაგებული წარმატება მოდის, ვიდრე თქვენ ქონდათ ადრე და ვიდრე ელოდებოდით. Აი ესეთი სიტუაცია. Ეხლა ვნახოთ, აბა ვნახოთ, ეს დავაბრუნოთ აქ. დავაბრუნოთ და შევეკითხოთ, როგორ ხედავს პირად საკითხებს უახლოვეს 7 დღეში. როგორ ხედავს პირად საკითხებს უახლოვეს 7 დღეში. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. რასაც ელოდებით, აი რა მოდის თქვენკენ უახლოვეს 7 დღეში. Რა მოდის თქვენკენ? Რაც უეჭველი მოხდება. Რაც უეჭველი მოხდება, მოდის ის, რომ თქვენ გაძლიერდებით. Რამდენი გამარჯვება გელოდებათ, იცით? წინ, ემოციური, ფინანსური და თქვენ ჩანხართ უკვე, რა თქმა უნდა, გაძლიერებული. გაძლიერებული ენერგეტიკულად და ეს არის ქალბატონი, რომელიც აკონტროლებს კი არა და რომელიც მართავს თავის ცხოვრებას ძალიან კარგად, ძალიან ჭკვიანურად. აი თქვენ ხართ ეს ქალბატონი. თქვენ იმორჩილებთ სიტუაციებს, აკონტროლებთ სიტუაციებს, მშვენივრად კარგად და შესწავლილი გაქვთ, მოკლედ, აი კარგად გაქვთ ალღო აღებული. აბა შემდეგ ვნახოთ ერთი, შემდეგ ამის გაგრძელება. თქვენ ამ ფონზე, ამ წარმატების ფონზე შევეკითხოთ. ნახეთ ახლა რა ხდება. აქ ჩანს რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, ნახეთ, აი ესეთ პოზიციაშია. ესე იგი მარჯვნივარი დახრილი. თქვენთან მე არ ვიცი როგორ ჩანს. ჩემი მე ესე ვხედავ, რომ მარჯვნივარი დახრილი ქვევით. ქვევით არის. ხო, ეს არის სიტუაცია. კარგ პოზიციაში ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი უკან იხევს რაღაცა, კარგი სიტუაცია რომ არის და უკან იხევს. იცის რომ კარგი სიტუაცია, მაგრამ შესვლაზე, აი ამ სიტუაციაში რომ მიიღოს მონაწილეობა და შედგას ფეხი, ცოტა არ იყოს უკან იხევს. რაღაცა მკაც. ეთყობა წარსულის გამოცდილებების გამო, რაღაცა არასასურველი გამოცდილებების გამო. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ, ეს არის თქვენი სიტუაცია და შეგიძლიათ თამამად შეადგათ ფეხი. ამ სიტუაციაში თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. ხო, ნახოთ აბა, აი ეს სიტუაცია როგორ ჩანს 78 არის ტაროს მიერ, როგორ ჩანს ეს სიტუაცია, სადაც თქვენ ფეხის შედგმაზე თავს იკავებთ. აბა ნახოთ რაღაცა სიტუაცია, რომელშიც ფეხის შედგმაზე თავს იკავებთ. ჩვენ ვსაუბრობთ უახლოვეს 7 დღის მოსალოდნელ ამბებზე, მოსალოდნელ სიტუაციებზე. აბა ვნახოთ. ეს არის ზომიერება, ნახეთ,
Retoguri situația, ძალიან მაგარი არ განია. Თქვენ იმყოფებით მფარველი ანგელოზების, ანგელოზის ფრთებ ქვეშ. Რაღაც ღვთიური მფარველობის ქვეშ იმყოფებით. Თქვენი ზეციური მასწავლებლები, თქვენი ზეციური მფარველი ანგელოზები, მოკლედ თქვენთან არიან და მათი მფარველობის ქვეშ იმყოფებით. Აი ამ სიტუაციაში, რომელშიც თქვენ ფიქრობთ, რომ არ გაგიმართლებთ, არამე აქ ფეხს არ შევადგავ, აქ არ შევალ ამ სიტუაციაში და ასე შემდეგ. Თქვენია, თქვენი ეს სიტუაცია და შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ, დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. Შემდეგ ვნახოთ, აბა, კიდევ რითია აღსანიშნავი ეს შვიდი დღე, რომელიც მოდის თქვენკენ. Რითია აღსანიშნავი, ნახოთ, აბა. Რითია აღსანიშნავი, ნახოთ, აბა. Ai nachet, tu ești macopileba. Ai setic macopileba gelode, bat ce mu cargebo. Tu ești sakmienobit, tu ești aiam ragața siharule, bitromelic modist, kvenken, uahloes perioci, uahloes drepsi, ragața unda mohtes. Echlat sukem zaddeba, niatagi, ukem zaddeba, dat tu ești albat, țina sar grznopt amas. Magram rogori situația, ai zis, tu ești verskit armogit genet, rogori șeileba, tu aseti ședegi datges. Uaqlove 7 dgheshi. Imitom ragats shishit dgekhat. Geobnebit rom tken gazlierebuli chankhat, nakhet, gazlierebuli chankhat 7 dgheshi. Ekhlave amoviqeb im arkanebsats da shevkrav ekhla programmas. Chota khans gamovtav. Ai nakhet dagibrundit amoviqe is arkanebi 78 karis tarosagan. Ai nakhet. Ai ese gamoiqureba. Ai am uahlovesi dgheebis, uahlovesi 7 dghis programa, gelodebat didi siharuli, didi gamarjveba, didi siharuli, tkveni gazlieba. Imitom ro ekhla tken ragats iset periods gadikhart da chota ar igos sevdiani chart da qvelaperi, qvelaperi shetrialdeba uketesobisken. Qvelaperi absoluturat, ai nakhet tsriuli taros pasukhi esetia. Triuli tarosagan, შეგიძლიათ da screen-ot შეინახოთ. Da, მეორეც ეს. Შეგიძლიათ da screen-ot და შეინახოთ. Ეს არის პროგრამა თქვენთვის, თქვენი წარმატებისთვის. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ ჩემო კარგებო. Ვისაც გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, ყველას დიდი მადლობა, ვინც ახლა იწერთ თქვენც ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343, დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დაუთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწონა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.